ითამაშეთ ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობისა, იმედია ყველამ გაიღვიძეთ და ჩვენთან ერთად ხართ, რადგან ჩვენ ძალიან მხიარული თამაშები გვაქვს დღეს. თქვენ იცოდით, რომ თუთიყუშებს ლაპარაკი შეუძლიათ? დიახ, შეუძლიათ, ოღონდ რა თქმა უნდა, უნდა ასწავლოთ, ხო და რასაც ასწავლით, იმას გაიმეორებს. ამიტომაც არის ასეთი გამოთქმა. ზოგიერთ ადამიანზე ამბობენ, რომ თუთიყუშივით ყველაფერს იმეორებსო. ხო და დღეს ჩვენ იცით რა უნდა ვითამაშოთ? იცით რა უნდა ვითამაშოთ? ვიცი. იცი რა უნდა ვითამაშოთ ნინი? თუთიყუშობანა. ესე იგი, რანაირი თამაშია ეს თუთიყუშობანა, აბა ვინ მეტყვის? რანაირი თამაშია, აბა მითხარი ირი. რამე რა უნდა შეეკითხო? არა, რომ უნდა გაიმეორო რამე, ხო? ესე იგი, ან უნდა ვთქვათ რაღაცა და გავიმეორო. აი ესეთი. აი ესეთია თუთიყუში, ირი, რა კარგია. ხო და თუთიყუში ხშირად ხო იმეორებს სიტყვებს, რომელსაც ჩვენ ვასწავლით და კიდე მოდი მოძრაობებით გავიმეოროთ. დავიწყოთ თამაში? მე დარწმუნებული ვარ, რომ მხიარული თამაში გამოგვივა და თქვენც ძალიან მოგეწონებათ. აბა მაშინ მოვემზადოთ, მოდით. მე თქვენ ახლა დაგაყენებთ. აი ასე. აბა მოდით ჩემთან ელენიკო, თიკუნა, მოდი შენც, ნინი, ესე. ვიცი, ლამაზი ბეჭედი გაქვს. ირიშკა აი აქ დადგება და მოდი ჩემთან მარიამ და ვინ იქნება პირველი, რომელიც ესე იგი რაიმეს გააკეთებს და ჩვენ გავიმეორებთ. ირი, შენ იქნები? მოდი ირი. მოდი ირუ ჩემთან. აბა გოგოებო, ესე იგი ყურადღებით ხართ და უყურებთ ირინას. ირინა რასაც გააკეთებს, ის უნდა გავიმეოროთ, ხო? მე ხა ყურში ვეტყვი ირიშკას რაღაცას და თქვენ უნდა გაიმეოროთ, კარგი? აბა, ირიშკა, შენ უნდა გვაჩვენო ეხლა ჩვენ როგორ დაფორმავს ჩიტი. აბა, აწიე ხელები. მიდი, აბა გააკეთე. აი ესე, აბა გამოიცანით, რას აკეთებს ირიშკა? ესე ვინ დაფრინავს? ჩიტი. ჩიტი, აბა გავფრინდით სულ ყველანი გავფრინდით, ყოჩახ, ყოჩახ. აი ესე იგი ძალიან ყოჩაღი ბავშვები ხართ. ვინც ყველაზე კარგად გააკეთებს, იცით რას დაიმსახურებს? თუთიყუშის მედალს. აბა კარგად გაფრინდით, გაფრინდით. აი ესე ყოჩახ, ყოჩახ. ყოჩახ ირიშკა. გაიქეცი ირი? აბა მოდი მარი ჩემთან. მოდი აბა. შენ ეხა იცი რა უჩვენებ ბავშვებს, მოდი გითხრა ყურში. მოდი გითხრა ყურში. როგორ დაფრინავ გახსოვს? აბა მიდი. თქვენ ჯერ გამოიცანით რას აკეთებს ირიშკა, ხო? და მერე გავაკეთოთ. აბა მიდი. აბა გვაჩვენებ. არა, ესე, რო გაკეთებ. მიდი. მიდი. აბა. მარი, კარგად ხელები გააკეთე, მიდი. მიდი, აბა, ესე, მიდი. აბა რა არის ეს? რა არის ეს? პეპელა მართალია, აბა გაფრინდით, აბა გაიმეორეთ, აბა მარიკუნა შენც გააკეთე. მიდი, მიდი. აი ესეთი ლამაზი პეპლები მოფრინდნენ დღეს ჩემთან სახლში. ყოჩახ მარიკუნა, კარგი გოგო ხარ, გაიქეცი. აბა ნინა, მოდი ჩემთან. ნინა, იცი შენ მოდი რა გააკეთე, რომ ბავშვებმა გაიმეორონ? მოდი ყურში გითხრა, გინდა? მოდი. კურდღელი როგორ დადის გახსოვს? ყურები ზემოთ ესე. და სკუპები, მიდი აბა. აბა, რა არის ეს ესე რომ კურდღელი მართალია, აბა გაიმეორეთ ეხლა თქვენც უნდა გაიმეოროთ მოძრაობა. აბა მიდი, მიდი, მიდი. დედა როგორი კურდღელები მოვიდნენ ჩემთან, როგორ ხტუნავენ. ყოჩახ, კარგი ბავშვები ხართ, ძალიან კარგი. ყოჩახ ნინი, კარგი გოგო ხარ. თიკუნა, მოდი ჩემთან. თიკო, იცი შენ რა გააკეთე? მოდი, ყურში ვეტყვი, თქვენ ჯერ გამოიცანით და მერე გაიმეორეთ, ხო? ძალიან კარგები ხართ, ყველაფერს კარგად აკეთებთ. მე მგონი მედალი დღეს ყველამ დაიმსახურა უკვე. თათუნი როგორ დაბაჭბაჭებს გახსოვს? მიდი, აბა, ესე გააკეთე. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი. და ფეხები როგორ უნდა, ფეხები? რა არის ეს? რა? რა არის? მითხარი, ხმამაღლა. ესე ვინ დაბაჯბაჯებს? ვინ? დათვი, მართალია, დათუნია, რა დაბაჯბაჯებს? აბა გავიბაჯბაჯეთ სულ ყველამ. აი ესე ვბაჯბაჯებთ. ყოჩახ, ყოჩახ, ყოჩახ. აი ესეთი პატარა დათუნიები, რომლებსაც ძალიან უყვართ თაფლი. კარგი გოგოები ხართ, გაიქეცით იქ უნდა ყოჩახ. ელენიკო, შენი ჯერი დადგა. მოდი ჩქარა, მოდი. იცი შენ რა გააკეთე? შენ ხო არ გინდა რამე რო გააკეთო? გინდა რამე რო გააკეთო შენ? შენ თვითონ. კი. როგორ მოდის რო იპრანჯებო გახსოვს? კი, მიდი. აბა ჯერ უნდა გამოიცნოთ ყურადღებით, ელე. რა არის? მელაკოდა მართალია პრანჭიკელა მელაკოდა. აბა მელიები ვართ ვითომ წავიდა. როგორ მოიპრანჭება მელაკუდა ესე მოდის. კუდსაც იქნევს ელე მელაკუდა. აბა ჩვენი კუდი როგორ კუდს როგორ იქნევს მელაკუდა? აი ესე აბა როგორ იქნევს? აი ესე იქნევს კუდს ყოჩახ ყოჩახ. მარიკუნა დაატრიალე ნინა მეორე ხელში გაქვს კუდი ესე ატრიალებს, იმიტომ რომ. ხო, აი ესე დაატრიალა მელა კუდამ, იმიტომ რომ ძალიან ფუმფულა ლამაზი კუდი აქვს და ყველას აჩვენა, ხო? ყოჩაღ, კარგი გოგოები ხართ, მადლობ ელე, გაიქეცი და სალიკუნა, შენი დრო დადგა. მოდი აბა ჩემო კარგო. აბა შენ რას გაგვიკეთებ ეხლა? აღარ გახსოვს როგორ ღერს. გახსოვს? აბა მოусმინეთ, მიდი. კიდე, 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 კიდე. რა არის ეს? ესე რა? ძაღლი ესე ყეფს? აბა როგორ ყეფენ ძაღლები პატარები? ყოჩაღ, ჩემი პატარა თუთიყუშები. კარგი. ეხლა მოდი მეც გეტყვით რაღაცას და თუ გაიმეორებთ, აბა ესე რა აკეთებს? ჯერ გამოიცანით, ხო? მიაუ. ფისო! აბა პატარა ფისოები როგორ კნავიან მაჩვენეთ? მიაუ, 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 მიაუ. ყოჩაღ, ძალიან კარგი გოგოები ხართ. მე მგონი ძალიან სახალისო და მხიარული თამაში გამოგვივიდა. ჩემმა ბავშვებმა ყველაფერი კარგად გააკეთეს.